ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანა 10000 ლარით დაჯარიმდა. ამის შესახებ ეკოლოგიური სამართლის ცენტრისთვის გარემოს დაცვის სამინისტროდან მიღებული წერილით გახდა ცნობილი. წერილში ნათქვამია, რომ სამინისტრომ ჯორჯიან მანგანეზის საქმიანობა შეისწავლა და აღმოაჩინა, რომ საწარმო გარემოზე ზემოქმედების ნებართვის გარეშე ფუნქციონირებდა. ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანა გარემოზე ზემოქმედების ნებართვის გარეშე უკვე წლებია მუშაობს. თუმცა გარემოს დაცვის სამინისტროსთვის ჯორჯიან მანგანეზის სამართალდარღვევა მაისში გახდა ცნობილი. საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტროს ეკოლოგიური ექსპერტიზისა და ინსპექტირების სამართლოს თანამშრომლების მიერ 2012 წლის 22 მაისს განხორციელდა შეფასება ჯორჯიან მანგანეზის დათვალიერება შესწავლა. გამოვლინდა, რომ აღნიშნული საწარმო ფუნქციონირებდა გარემოზე ზემოქმედების ნებართვის გარეშე. აღნიშნულთან დაკავშირებით შედგენილი იქნა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის ოქმი. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის თავმჯდომარე ნიკოლოს მჟავანაძე ერწმუნება, რომ საწარმოს უკან სახელისუფლებო ინტერესი დგას. ჩვენი ვარაუდი, რომ ზუსტად ხელისუფლების ინტერესი იყო აქ განსაზღვრული, დადასტურდა კიდევაც ამ შემთხვევით, იმიტომ რომ ამდენი ხანი გარემოზე ზემოქმედების ნებართვის შესახებ მუშაობა, ეს არის ყოველად გაუგონარი ფაქტი და ჩვენ მოვითხოვთ დაუყოვნებლივ შეჩერდეს მუშაობა საწარმოს. გავრცელებულ ინფორმაციას არადასტურებს ჯორჯიან მანგანეზის პრესსამსახური. მეთან არმოსულამს იურისაც ლაპარაკე დირექტორსაც ლაპარაკე მსგავსი ან უცხება იმის შესახებ რომ აღაწერთ საჯარიმებულ ჩვენამდე არ მოსულა. წონთა მოძრაობის თანათავმჯდომარე ნინო ჩხობაძე ფიქრობს, რომ გარემოს დაცვის სამინისტროს აქამდეც უნდა მიეღო გარკვეული სანქციები. გარემოს ზემოქმედების შეფასების პროცედურა არ გადის არსებულ საწარმოებზე. გარემოს ზემოქმედების შეფასების პროცედურა არის დაგეგმილი საწარმოებზე, როგორც წესი. და თავის დროზე, როცა ეს ცვლილება შევიდა კანონში, ჩვენ გავაპროტესტეთ და ვთქვით, რომ ამის გაკეთება არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ ეს ნიშნავს პრინციპის დარღვევას. ეკოლოგიური სამართლის ცენტრში აცხადებენ, რომ საქმიანობის უნებართვოდ გაგრძელების შემთხვევაში საწარმოს ხელმძღვანელობა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დაეკისრება.